რა ვიცი რა უნდა გააკეთოს და ალბათ რაღაცა ზომებს უნდა მიხედე იმასე ზომები მიიღო იმიტომ რომ არ შეიძლება რა ბოლო-ბოლო შენ ტერიტორიაზე შენ ოჯახში რომ დაგაკავონ და მეორე ოთახში გაგიყვანონ აი ეგრე გამოიცა რა ჩვენ ხო არ ვიცით ყველაფერი რა ხდება და როგორ ხდება და ალბათ ეს უკვე იმათი გადასაწყვეტია ჩვენ ვერაფერს ვერ გადავწყვეტთ ვისი გადასაწყვეტია ალბათ თავრობებისა იმათი და ამათი ჩვენ ბევრიც რო ვილაპარაკოთ არაფერი გამოგვიგო იმათ უნდა გადაწყვიტონ თავიდან მოდის ყველაფერი ვიცი უნდა რამე საშუალება უნდა გამონახონ რომ რაღაცა ესე ყოველთვის იტაცებენ მე იქვე ვცხოვრობ ქვემო არცევში და სულ ეგრეთი ამბებია სუსროლებია და უბედურობაა იტაცებენ ახლა ვერ მიეკარებით ისეთ ყველაფერი უნდა იღონონ რომ რაღაცა საშველი დააყენონ ამ ხალხს და ცოდონი არიან დაშინებულები არიან ხალხი გადავიდა იქით საქონელი თავი ბახში არ უშვებენ ხალხს ახლომახლო არ უშვებენ დაშინებულია ვერავინ ვერ მიდის სახელმწიფო თუ მოდიან გეკითხებიან როგორ ახლა არა არავინ არაფერს არ აკითხულობს აი ეგრეთ არავინ არ არის გამკითხველი ყოველთვის შიში აქვს ადამიანს აი რაცა უნდა სუსროლებია ღამე სროლებია რა დროსაც რასაც უნდა იმას გააკეთებს დაშინებულია ხალხი. არავინ არ არის პატრონი, დაყანილები ყავთ ხალხი, აგი გატაცებული ხალხი ხო ყავთ იქ, არა. არავინ არ არის მომკითხველი. მომკითხველები კი არის, მაგრამ არ აშველიან არაფერს. რა აზრი აქვს? არ დააშავონ და არ დაიჭერენ. ვისი ამბობთ? ქართველები საკუთარ ქართველები გადადიან გადმოყავთ რუსები. მაღალი რანგის შეხვედრებზე უნდა გაამახვილონ მაგსაკითხზე ყურადღება და თუ არა გარე დახმარება მაგათ არაფერი არ შეაჭერებს. მე ესე მგონია. უსამართლობაა რო იჭერენ. ჩვენც იქ ახლო ვცხოვრობ და ძალიან ცუდია. ხოდა რა გითხრათ? ხოლმე გავაკეთოთ, უნდა გავეხმაროთ ყველანაირად მაგ ხალხს, რომ გორდე დაუდგეთ. აი ეს არის ჩემი აზრი, რომ ყველანაირად მარტო სახელმწიფო ვერაფერს ვერ გააკეთებს, ჩვენ თუ არ დავეხმარეთ სახელმწიფოს. აი ეს ხომ როგორ უნდა დავეხმაროთ ჩვენ რიგითი მოქალაქე? ხო, ჩვენ უნდა ვეცადოთ ერთად ეს რიგი უნდა აღდგეს როგორღაც რა, ყველანაირად უნდა ვეცადოთ ამას. ჩვენი ხალხის ბრალიც არის ერთი რამე, რომ როიციან ესეთ მდგომარეობა ძალიან ახლოს მომედიან იმ საზღვართან. ამას არც რუსი გვაპატიებს და არც ოსი. თუმცა იცით ალბათ რომ აქეთ ჩვენ კონტროლირება ტერიტორიიდან გადახალთ. კი, ეგ ყველაფერი ვიცი, ძალიან ახლოს ვარ მაგ თემასთან საერთოდ. უნდა ვეცადოთ რა შეიძლება მოვერიდოთ რუსებს. ყველაფერს გააკეთებს. ჩვენ უნდა მოვერიდოთ, რომ ძალა აღმართს ახნავს, ვერაფერს ვერ უზავთ, რა უნდა გავაკეთოთ? სახელმწიფოს როლს რა შეხედათ ამ შემთხვევაში? სახელმწიფოს აი რა შეუძლია მაგ მომენტში, ხო ყოველას ვერ დაუჭებს დევნას არა, სად ვინწავა. ზოგი ნასვამია ეს ეკლესიაში მიყავ, ზოგი ეს შეკეთებს, ზოგი ის. აი ეს არის ჩემი პასუხი. რაო ჩემი საზრით არ უნდა იყოს ახლა საოკუპაციო ხაზთან ადამიანების დაჭერები, იმიტომ რომ საოკუპაციო ხაზი იმიტომ არის რომ იქით არ უნდა გადახვიდე. აქეთ არ აქვს უფლება რომ დაიჭინონ მოქალაქეები. რასაც შეეხება ჩვენმა მთავრობამ უნდა ჩააყენოს საქმის გუშინ ყველა ორგანიზაცია, რომელიც ექვემდებარება მაგ საოკუპაციო ხაზს. ხო, საერთაშორისო ორგანიზაციები და უნდა შეხედონ ამას დაკვირვებული თვალით, იმიტომ რომ არ შეიძლება. რა ვიცი, მე მედია აწამებენ ცხინვალში და გამოდიან ავანტხოფები, ჩემი ბიძაშვილი ყავდა დაჭერილი ეგრე. ნახირში იყო და ხინა წაიყვანეს და მე რომ მოვიდა ნაცემი იყო. მაგარი. რა შეიძლება